Ლაბორატორიას ყველაფერი შეუძლია თქვას. ეს მისი ნებარი. მე მოგასმენინე თქვენ როგორ დაუკავშირდი ადამიანს, ვინც გადმომიგზავნა ეს სურათი, ის არის მზად, რომ ყველა კითხვას პასუხი გასცეს. პროკურატურას ბევრი რაღაცა უნდა გააკალოს და ბევრ რაღაცაზე. ალო, ბატონო დავით, გესმის შენი? არა უშავს. კი ბატონო. კი ბატონო, თუ შეიძლება ერთი წუთით ბატონო დავით, თქვენ მზად ახართ, რომ მე დავასახელო თქვენი სახელი და გვარი, რომელმაც გადმომიგზავნეთ სურათები და გამოძიებას მისცეთ ამომწურავად, ყველაფერზე გასცეთ პასუხი იმ სურათებთან დაკავშირებით, რომელიც თქვენმე გადმომიგზავნეთ, რაც უკავშირდება თამუნა ბაჩალიშვილის ავტომობილის, რომელიც არ ფიქსირდება იქ, სადაც დათახართ. ბატონო? გასაგებია. კი ბატონო, მაშინ მე ახლა პროკურატურაში შევდივარ ბატონო დავით და თქვენ გვარ სახელს მონაცემებს მიცემთ, დაგიკავშირდებათ პროკურატურა და გამოკითხვაზე დაგიბარებენ. ანუ მზად ახართ თქვენ ბატონო დავით? არა, დღეს, ნუ ყოველ შემთხვევაში დაგიკავშირდებია. ანუ თქვენ ადასტურებთ, რომ ეს თქვენგან მე მივიღე, თქვენგან რომ მივიღე, მიდასტურებთ. კი ბატონო, კარგი. კი ბატონო, კარგი, საჯაროთაც გააკეთეთ ამ განცხადებას, ტელევიზია მოვა თქვენთან და გააკეთეთ ამათ საჯაროთ. მე ტელევიზიას მივცემ თქვენ მონაცემებს, ეხლა დაგიკავშირდებიან, თუ შეიძლება უკაცრავად, ეხლა დაგიკავშირდებიან თქვენ ტელევიზიები და მთელი ტელევიზია მობრძანდება ეხლა თქვენთან. მე მივცემ თქვენ ტელეფონს, დაგიკავშირდებიან და თქვენ ყველას წინაშე გააკეთეთ განცხადება, რომ ეს სურათები თქვენ პირადად გადმომიგზავნეთ თქვენ მე. კი ბატონო, მადლობა. ბატონო, შეგეძლო.